გასულწა სკოლის მოსწავლეებში ავადობის გამოვლენის პროგრამა მარჩვენა, რომ არასულწონებში სკოლიოზის შემთხვევები ჭარბობს. დაავადების ერთ-ერთ მთავარ გამომწვევ მიზეზად კი სასკოლო ინვენტარი დასახელდა. აქედან გამომდინარე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის თანამშრომლებმა სკოლებს მერხებისა და სკამების შეცვლა ურჩიეს. ავადობის გამოვლენის პროგრამა აჭარაში ახალ სასწავლო წელსაც გაგრძელდება, თუმცა მიუხედავად პირველ ეტაპზე გაცემული რეკომენდაციებისა, შენიშვნები წელსაც უცვლელია. გამოვლენილ პათოლოგიებში ყველაზე მაღალი იყო ორთოპედიული ხასიათის დარღვევები და მათ შორის სკოლიოზი იყო ლიდერი. ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ როგორც უკვე აღნიშნეთ, რომ ეს ინვენტარი გარკვეულწილად ასახა. ეს თვითონ ერთ-ერთი ფაქტორია, როგორც უკვე აღნიშნეთ, მერხის ზომები უნდა იყოს შესაბამისობაში ბავშვის ფიზიკურ მდგომარეობასთან. როგორც გაირკვა, სკოლიოზის შემთხვევები განსაკუთრებით იმ სკოლებში ჭარბობს, სადაც სწავლების პროცესი რამდენიმე წლაში მიმდინარეობს. სხვადასხვა კლასის მოსწავლეები ერთი საკლასო ოთახი და ინვენტარით სარგებლობენ. მსგავსი ტიპის სკოლებში აცხადებენ, რომ პრობლემა საკლასო ოთახების სიმცირე წარმოადგენს. ჩვენ სკოლაში სწავლა არის ორწლიანი. პირველ წლაში მე-6, მე-12 კლასის მოსწავლეები მეცადინეობენ, ხოლო მეორე წლაში პირველიდან მე-5 კლასის ჩათვლით. ადგილობრივი რესურსით ინვენტარს გულისხმობ, ვცდილობ დავარეგულიროთ პრობლემა. ჩვენ გვაქვს პირველი საფეხურის, მეორე და მესამე საფეხურის მერხები და შესაბამისად ვაკეთებთ ამ ინვენტარის მონაცვლეობას ასაკის შესაბამისად. აჭარის განათლების სამინისტროში სასკოლო ინვენტართან დაკავშირებულ პრობლემებს იცნობენ. განათლების მინისტრი გია თავამაიშვილი ქალაქის ტერიტორიაზე არსებული საჯარო სკოლების სიმცირეზე საუბრობს, რომლის შეცვლა ამ ეტაპზე შეუძლებლად მიაჩნია. უწყებაში გამოსავალს უნივერსალური სასკოლო მერხების შეძენაში ხედავენ, თუმცა აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით ჯერჯერობით არაფერია გადაწყვეტილი. გაიზარდა ქალაქი და თუ ჩვენ გვინდა, რომ ორცულაში არსალუნენ ბავშვები, ანუ ამის განმოყოლებით იყოს პრობლემა მოგვარებული სკამების და მაგიდების იმასაგზე, ვინც დაკავებული არის კონკრეტულ სივრცეში, მაშინ ქალაქში უნდა გაიხსნას დამატებითი სკოლები. შეიძლება მოგვარდეს უნივერსალური ან მობილური, როგორც დავარქვათ, ისე სკამების და მაგიდების საშუალების, და ერთ-ერთი ნიმუში დღეს მივიღეთ ჩვენ იმ ფირმისაგან, ვინც ჩვენი სკოლების ინვენტარიზაციის საკითხებზე მუშაობს. 2013 წელს ახალი სასკოლო ინვენტარი აჭარის მასშტაბით 229 სკოლიდან 18-ს გადაეცა.